გამოძიების პროცესში ჩვენ არ ჩავერევით და არ აქვს უფლება არც ერთ პოლიტიკოს გავლენა მოახდინოს გამოძიების მიმდინარეობას. მე გიას პატრიოტის შეჭი არ მეპარება ნამდვილად მის პატრიოტულ სულისკვეთებაში. ამიტომ ყოველგვარი სახელის და გვარის გარეშე ჩვენ ამ პროცესში, რაცაც გამოძიება აწარმოებს და უკავშირდება კონკრეტულ მუქარის ფაქტს, ამაზე გამოძიება უნდა იმუშაოს ისე, რომ ობიექტურად და ყოველგვარი მიკერძოების გარეშე მოხდეს ყველა მოქმედების ჩატარება. არავითარი პოლიტიკური განცხადებები არ ჭირდება ამ პროცესს.